Bolos, schön kondas, sogar das konda mit sehr mozerei, das kann mit ihrer Kurzabit war Barako. Ah, schon überhaupt war, war ein Problem. Ich habe sie gar nicht mehr kommen, da habe ich wohl საზღვაო დეპარტამენტი დაგვიკავშირდა საგარეო სამინისტრო დაგვიკავშირდა. აი როგორ არის დღეს უნდა მოხდეს უკვე პროცედურები, დაიწყონ გადმოსვენებითი პროცედურები. რა ეს ვიცით, ეს ინფორმაცია გვაქვს, მეტი არაფერი. ერთადერთი ვიცით ის, რომ ამოიცნეს სვირინგით. მეტი არაფერი არ ვიცით. ანუ ჩატარდა ორჯერ ექსპერტიზა, მაგრამ ჩვენ არაფერი არ ვიცით ამის შესახებ. მოკლულია რა თქმა უნდა ეს არის თავი. არის ბავშვი მოკლული და გადაგდებული წყალში. აი ესე რა ჩვენ ვარაუდით. Ჩვენ როგორც გვხსნიან და ზოგადადაც ვიცით რომ ლიბიაში არის ძალიან განუკითხავი სიტუაცია რა. ანუ არის როგორ გითხრათ კორუფცია, არეულობა, სამოქალაქო ომიანობა ასე შემდეგ და ამიტომ ვერ ხერხდებოდა ვერაფერი. ჯერ ჩაუტარდება ალტერნატიული დამატებითი ექსპერტიზა და შემდეგ უკვე მივაბარებთ მიწას.